უნივერსიტეტი დღეს საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი საერთაშორისო უნივერსიტეტია, რომელიც აერთიანებს სტუდენტებს საქართველოდან და მსოფლიოს 50 სხვადასხვა ქვეყნიდან. ალტე უნივერსიტეტის მედიცინის ერთსაფეხურიანი საგანმანათლებლო პროგრამა სრულ შესაბამისობაში არის სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაციის სტანდარტებთან. ალტე უნივერსიტეტის საერთაშორისო მედიცინის სკოლა არის წევრი სამედიცინო განათლების ევროპული ასოციაციის, რაც იმას ნიშნავს, რომ განათლება, რომელსაც ჩვენი სტუდენტები ალტე უნივერსიტეტში იღებენ, სრულად არის შესაბამისობაში ყველა ევროპულ თუ საერთაშორისო სამედიცინო სტანდარტთან. ალტე უნივერსიტეტის მედიცინის სკოლაში სწავლა ნიშნავს უნიკალურ კლინიკურ გამოცდილებას და უამრავ საერთაშორისო შესაძლებლობას. როგორც ქართველ, ასევე საერთაშორისო სტუდენტებს აქვთ უნიკალური შესაძლებლობა მიიღონ მონაწილეობა გაცვლით პროგრამებში ჩვენ საერთაშორისო პარტნიორ უნივერსიტეტებში ევროპისა და აზიის ქვეყნებიდან. რაც ყველაზე მთავარია, ჩვენი პარტნიორი საერთაშორისო უნივერსიტეტების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება, რაც ნიშნავს მეტ საერთაშორისო შესაძლებლობას თითოეული სტუდენტისათვის. ალტე უნივერსიტეტში ხარისხიანი განათლება არ არის მხოლოდ მიზანი, ეს ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი არის. ჩვენთან სწავლება მოიცავს სხვადასხვა კომპონენტს, როგორც სიღრმისეულ თეორიულ სწავლებას, ასევე პრაქტიკულ კომპონენტსა და ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ სწავლებას. ალტე უნივერსიტეტი აქტიურად მუშაობს თითოეულ სტუდენტთან, რათა ისინი არ იყვნენ უბრალოდ მსმენელები თითოეულ ლექციაზე, არამედ იყვნენ თითოეული პროცესის აქტიური მონაწილეები. ალტე უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში ნებისმიერ სტუდენტს შეუძლია არა მხოლოდ სიღრმისეული თეორიული თუ პრაქტიკული განათლების მიღება, არამედ გამომუშავება ყველა იმ უნარისა, რომელიც საჭიროა დღეს გლობალურ დასაქმების ბაზარზე. ალტე უნივერსიტეტში გვჯერა, რომ განათლების მიღება მუდმივი განვითარების პროცესია. შესაბამისად, ალტე უნივერსიტეტი კარიერული განვითარების ნებისმიერ ეტაპზე აქტიურად ეხმარება საკუთარ სტუდენტებსა თუ კურსდამთავრებულებს, რომ იპოვონ საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია, გახდნენ ნამდვილი პროფესიონალები საკუთარ პროფესიაში და მიაღწიონ საკუთარ ალტეს. ალტე უნივერსიტეტის სიმულაციური კლინიკური ტრენინგ ცენტრი ივანე ბოკერიას სახელობის საუნივერსიტეტო კლინიკაში მდებარეობს. იგივე სივრცეში, სადაც სტუდენტები რეალურ კლინიკურ პრაქტიკას ეწევიან და ყოველდღიურად იღებენ იმ გამოცდილებას, რაც მათ ჭირდებათ მათი კლინიკური უნარების და პრაქტიკული უნარების განსავითარებლად. სტუდენტები აქტიურად მონაწილეობას იღებენ კლინიკური ქეისების განხილვაში, ესწრებიან ოპერაციებს, ყოველდღიურად ავითარებენ თავიანთ პრაქტიკულ უნარჩვევებს, რაც მათ სამომავლო პროფესიულ საქმიანობაში გამოადგებათ და მეტ პროფესიონალიზმს და გამბედაობას შემატებთ. ალტე უნივერსიტეტის მედიცინის სკოლაში ჩვენ ვქმნით გარემოს, სადაც სტუდენტის პროფესიონალურ ზრდასთან ერთად თანამედროვე ტექნოლოგიები, მაღალი დონის კლინიკური პრაქტიკა და საერთაშორისო სტანდარტების მქონე სწავლება ერთიანდება. აქ მომავალ ექიმებს საშუალება აქვთ ეზიარონ რეალურ ცოდნასა და თავდაჯერებულობას. ჩვენი სტუდენტები უკვე მესამე კურსიდან სწავლას აგრძელებენ მაღალი დონის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში. სწორედ აქ ისინი უშუალოდ მონაწილეობას იღებენ რეალურ კლინიკურ პრაქტიკაში, რაც საშუალებას აძლევს მათ ჩამოყალიბდნენ პროფესიონალ ექიმებად, რომლებიც მზად არიან ქართულ და საერთაშორისო ბაზარზე წარსდგენ წარმატებული მუშაობისათვის. ჩვენ სწავლებისას აქტიურად ვიყენებთ ინოვაციურ მეთოდებს, როგორიც არის VR მეთოდოლოგია, აგრეთვე სიმულაციური ლაბორატორიები და პაციენტის საწოლთან სწავლება, რადგან ჩვენთვის მხოლოდ თეორიული ცოდნა საკმარისი არ არის. ჩვენ გვსურს ჩვენმა სტუდენტებმა ეზიარონ თავიანთი ცოდნის ძალას, როგორც მომავალმა ექიმებმა. ივანე ბოკერიას სახელობის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი ერთ-ერთი მოწინავე კლინიკაა საქართველოში და საერთაშორისო დონეზეც გამოირჩევა თავისი ტექნოლოგიური შესაძლებლობებითა და პროფესიული გუნდით. ალტე უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის ეს კლინიკა არა მხოლოდ პრაქტიკის სივრცეა, არამედ ის გარემო, სადაც ისინი ყოველდღიურად სწავლობენ პასუხისმგებლობას, პაციენტთან ურთიერთობას და რეალურ კლინიკურ პროცესებს. ჩვენთვისაც, როგორც კლინიკის ექიმებისთვის მნიშვნელოვანია ვხედავდეთ თუ როგორ ვითარდება მომავალი თაობა ჩვენს გვერდით და ვუზიარებთ მათ ცოდნას, რაც მათი პროფესიული თვითდაჯერების საფუძველია. ალტეში სწავლა მხოლოდ თეორიით არ სრულდება, პრაქტიკაში გავდივართ ყველაფერს, რასაც ვსწავლობთ. მესამე კურსიდან უკვე ბოკერიას კლინიკაში ვართ და ვმუშაობთ რეალურ პაციენტებთან და თავს ესე ვგრძნობთ, რომ თითქოს ნამდვილი ექიმები ვართ. ალტეში მიღებული გამოცდილება ჩემთვის კარიერის დასაწყისზე ბევრად მეტია. ეს არის საფუძველი, რაზეც ვაშენებ მომავალს. მე უკვე ვიცი რა გაღრით განვავითარებ ჩემ თავს ამ სფეროში. ალტაში პირველად ვგრძენი, რომ ჩემი ოცნება გავხდე ექიმი რეალურ ნაბიჯებად გადაიქცა. აქ ვგრძნობ მომსახურება ამ განათლებას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მზად ხარ ამ უდიდესი გამოწვევისთვის.